მე მინდა დიდი მადლიერება გამოვხატო გარემოს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელმძღვანელობის მისამართით და გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელობის მისამართით ასეთი დაფასებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა. ამ სისტემაში მუშაობ უკვე 50 წელია, გავიარე ყველა ეტაპი, დაწყებული უმცროს ინჟინრიდან დამთავრებული დღეს უკვე დეპარტამენტის უფროსის თანამდებობით. ძალიან ბევრი სასიხარულო მომენტები იყო ამ პერიოდში, ძალიან ბევრი მძიმე პერიოდები იყო, განსაკუთრებით 90-იანი წლების დასაწყისში ცნობილი მოვლენების გამო, მაგრამ ყველაფერ ამას გავუძელით და ძალზე სასიამოვნოა, რომ ბევრი პროექტი საერთაშორისო ორგანიზაციების, დონორი ქვეყნების მიერ დაფინანსებული, ასევე სახელმწიფო ბიუჯეტით თანამონაწილეობით ძალიან სერიოზული პროექტები განხორციელდა ჩვენ სისტემაში და ძალიან ახლო მომავალში ეს პროექტები სრულდება და მიგვაჩნია, რომ ჩვენი სამსახური ჩადგება მსოფლიოს მოწინავე ქვეყნების სამსახურების რიგებში.